დღეს ბორჯომის კულტურისა და ხელოვნების ცენტრში არასამთავრობო ორგანიზაცია ქალთა თანადგომის ორგანიზებითა და ბორჯომისა და ბაკურიანის მიტროპოლიტის მეუფე სერაფიმეს ლოცვაკურთხევით ფოტოგამოფენა გამართა სახელწოდებით მარგალიტები მეხსიერების საგანძურიდან. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იქნა აფხაზეთიდან და სამაჩაბლოდან დევნილთა პირადი ნივთები მშობლიური ადგილებიდან. ამ ნივთების ამსახველი ფოტოგამოფენა და ალბომი დევნილთა ცხოვრებისეული ისტორიებით. ღონისძიებას მხარდაჭერა გაუწიეს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობამ, საქართველოს პარლამენტის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის დროებითმა კომისიამ და ბორჯომის მუნიციპალიტეტის კულტურის სამსახურმა. გაჩნდა იდეა, მომეყოლა ჩვენი საზოგადოებისთვის და არა მხოლოდ ჩვენი საზოგადოებისთვის, საერთაშორისო თანამეგობრობისთვის, თუ რამხელა ტრაგედია, რამხელა ტკივილი და რამხელა მონატრებაა ჩადებული თითოეულ ნივთში. იქიდან დაიბადა იდეა, თქვენს წინაშე წარმოდგენილია ნივთები, ეს არის დევნილი ნივთები, ნივთები, რომლებიც დევნილებმა ბოლო მომენტში წამოიღეს, შეგნებულად თუ ნებით თუ ნებლიეთ გაუთვითცნობიერებლად. პროექტი კონკრეტულად ეხება დევნილთა ისტორიებს, იმ ნივთებს, რომელიც მათ წამოიღეს დევნილობის ადგილებიდან, ანუ აფხაზეთიდან და სამაჩაბლოდან. ძალიან საინტერესო გამოფენა, ამიტომ რომ სცენაზე ჩვენს დამსწრე საზოგადოება შეუძლია იხილოს ეს ნივთები ცოცხლად, როგორც სათუთათ ინახავენ ჩვენი დევნილები იქ დაბრუნებამდე, ვიდრე დაუბრუნდებიან თავიანთ მშობლიურ ადგილებს და რა თქმა უნდა ჩვენც, იმიტომ რომ ის ჩვენი ტკივილია საერთო და ერთიანი მოგეხსენებათ. თითოეული ესეთი ნაბიჯი, თითოეული ასეთი ძალისხმევა ჩვენ ფიქრობთ, რომ გვაახლოებს სოხუმს და გვაახლოებს ცხინვალს, ასე რომ აი ამ იმედით ჩამოვედით ბორჯომში. ღონისძიებაზე ნაჩვენები იქნა კლიპი აფხაზეთის შესახებ. საღამო მუსიკალური ნომრებით გააფორმეს ახალგაზრდულმა კლასიკურმა დუეტმა და ახალგაზრდა პიანისტებმა. მუსიკალური ნომრების დასრულების შემდეგ ღონისძიების მონაწილეებს დევნილთა ცხოვრებისეული ისტორიების ამსახველი ალბომი გადაეცათ. ფიქრობ, რომ ასეთი გამოფენები საჭიროა ახალგაზრდებისათვის, რადგან ამ თემასთან გარდა სევდისა უნდა იყოს იმედი. Да, мы на ვიფიქროთ, როგორ უნდა მოხდეს ამ უდიდესი საერო ეროვნული მეტყოდე ამოცანის გადაწყვეტა. ამოცანა კი არის საქართველოს გაერთიანება და დაბრუნება აფხაზეთში. მახსოვს, როგორ ჩამოვიდნენ ისინი, რომ არ ქონდათ არავითარი ნივთი და თუ რაიმე გაიმეტეს დღეს მათ და მოგწეს აი ამ ფოტოგამოფენის ნიმუშად, რომ გაქვთ ახლა აღებული, ეს დიდი, რა ვთქვა, პატრიოტიზმია. მე შეიძლება ასე დავარქვა მათ აქციას, იმიტომ რომ შეიძლება მე ვერ გამეღო ის უკანასკნელი ნივთი, რომელიც მე წამომყვებოდა იქიდან, რომ ყოფილიყავი მათსავით დევნილი. ამიტომ მე ყველას მადლობას ვუხდი, რომ გაიღეს მუზეუმისთვის ასეთი ნივთები.